სახელმწიფოების მოკლე დღის მთავარი ამბების შესახებ, რომელზეც მე-9 ახის საინფორმაციო სამსახური ამ წუთებში მუშაობს. ყიდულობს თუ არა საქართველოს ხელისუფლება ევროპაში მაღალ ჩინოსნებს შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს ხელისუფლებასთან ახლო კავშირების გამო სკანდალში ეხვევა. შვედურ პრესას ეჭვი აქვს, რომ მათი საგარეო საქმეთა მინისტრის უპირობო მხარდაჭერა სააკაშვილის ხელისუფლებისადმი არც თუ ისე უანგაროა. 9 საათზე კარლ ბილდსის გადაჭარბებული სიმპატიების მიზეზი. Საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა გაეროს გენერალური ანსამბლეის ცარიელ დარბაზში. 9 საათზე მიხეილ სააკაშვილის ერთდღიანი ვიზიტი ნიუ-იორკში. ქვეყნის პრეზიდენტი, რომელსაც ემიგრანტები გინებით ხვდებიან, რომლის გამოც გაეროს დარბაზი ცარიელდება და რომლის სიტყვასაც ბინძურ ფულზე და დემოკრატიულ მიღწევებზე მძინარე ადამიანები უსმენენ. Რა ახალ მასალებს აქვეყნებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვინ არიან აუდიო ჩანაწერში კრიმინალურ ავტორიტეტებად მოხსენიებული ადამიანები? ორი მათგანი ნაციონალების აქტივისტია, თუმცა ერთ-ერთზე სამინისტრო ამბობს, რომ მისი გვარი შეცდომით გაავრცელა. 9 საათზე სკაიპით კანონიერ ქურდად მონაკვლული დავით ხიზანიშვილი და კანონიერ ქურდად მოხსენიებული ვალერი მარგიანი, რომელიც ბოლოს საქართველოში რამდენიმე თვის წინ იყო. Da, დღის მთავარ გამოშვებაში ნაციონალების კანონიერი ქურდები. Მართველი პარტიის საარჩევნო ბილბორდზე გამოსახული ეგრეთ წოდებული ვინი პუხა, რომელიც კანონიერი ქურდობის ბრალდებით იყო დაკავებული. 9 საათზე ასევე იმავე ბრალდებით გასამართლებული სპორტსმენი მეტსახელად ჯღანა, რომელიც დღეს ნაციონალების საარჩევნო კამპანიაშია ჩართული. ეს და დღის სხვა მთავარი ამბები 9 საათზე მე-9 ახსენე დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას დროებით.